გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ფაზისის აკადემიის კვლევები. მე გახლავართ გია კვაშილავა, ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი, ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი, ეკონომიკის დოქტორი, მათემატიკის დოქტორი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ საუბრობდით წინა გადაცემებში საკმაოდ დეტალურად რიგ წერილობით წყაროებზე. ამჟამად ჩვენ გვექნება საუბარი ბერძნულ წერილობით წყაროებზე. ბერძნული წერილობითი წყაროები ესოდე მნიშვნელოვანია ჩვენი ისტორიის აღდგენისათვის, რეკონსტრუქციისათვის, რომელიც ძირითადად არის ანტიკური ხანის კოლხეთის თემასთან დაკავშირებული. თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ რამდენჯერმე წინა გადაცემებში ვთქვით, რომ ადამიანი როგორც მოაზროვნე ყალიბდება ძირითადად შემდეგი სამი აზროვნებითი ფორმით. ეს ცნობილია თქვენთვის წინა გადაცემებიდან, რომელიც ჩვენ გამოვყავით, ძირითადად რომელიც სამზე საუბრობდით. ადამიანი აზროვნებს როგორც მითოსურად, ანუ ადამიანს აქვს მითოსური აზროვნება. შემდეგი ჩვენ გამოვყავით ადამიანის აზროვნების სახე რელიგიური აზროვნება. შემდეგ ყალიბდება საბერძნეთის ტერიტორიაზე თალესისა და პითაგორას როგორც მათემატიკური აზროვნების სისტემა და მას ეწოდა ფილოსოფიური აზროვნება. ესე იგი, ჩამოვთვალოთ, რომ ადამიანები აზროვნებენ ზოგადად მითოსური აზროვნება აქვს, რელიგიური აზროვნება და ფილოსოფიური აზროვნება. ამ ჩამონათვალში არ არის კიდევ ერთი აზროვნების სისტემა. წარმოვიდგინოთ, რომ ადამიანი ცხოვრობს ოჯახში, რომელიც მითოსურად აზროვნებს, რელიგიურად აზროვნებს და ფილოსოფიურად. წარმოვიდგინოთ ასეთი ადამიანი. მაგრამ არსებობისთვის, ყოველ შემთხვევაში, მატერიალური არსებობისთვის ადამიანისთვის საჭიროა საკვები. ამიტომ ჩნდება ბერძნულ სამყაროში გაგება ოჯახის სამეურნეო საქმეების შესახებ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბერძნულად ოჯახი ოიკონომოს არის, საოჯახო საქმეების მართვა, ანუ მართვა სიტყვა არის ნომოს, ოიკონომოს, ეს არის საოჯახო საქმეების მართვა. ზოგადად ეს რომ დახელოვნებაში გადავიდეს, ანუ დაოსტატდეს საოჯახო საქმეების კეთებაში, მას ბერძნულად ასე ქვია ეკონომიკა, ანუ ოიკონომიკა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ წინა გადაცემებში საუბრობდით, რა თქმა უნდა ეს ტერმინი ყალიბდება არისტოტელესთან, ანუ არსებობს ეკონომიკის მეცნიერება, ასეთი ტერმინი, იქვე არის მათემატიკის მეცნიერება და სახელებული არისტოტელესთან. მაგრამ როგორც ასეთი აზროვნება ეკონომიკური, არა ამ დროს ყალიბდება, არამედ უფრო გაცილებით ადრე. ამის საჩვენებლად ჩვენ მაშინ წინა ვთქვით, ადამიანი როგორც არსება, საკვების მოპოვებისთვის აუცილებელია სწორედ საოჯახო ურთიერთობების და საოჯახო სამეურნეო საქმეების კეთება. ჩვენ მსგავსი ტერმინები ვთქვით, რომ იყო შუამდინარეთში საოჯახო საქმეების კეთებას, რასაც ჩვენ ახლა ეკონომიკას ვუწოდებთ, ეს ტერმინი არსებობს. და მეორე ტერმინი, რომელიც ეკონომისტებისთვის შესაძლებელია ასე ვთქვათ, სიახლეც უნდა ყოფილიყო, კაპიტალის ტერმინი
ტერმინი, რომელიც კაპიტალი ეს უკვე აგერ მე-19 საუკუნეში შემოსული ტერმინია ეკონომიკაში. საერთოდ ეკონომიკური აზროვნება თქვით რომ ადრე დაიწყო, მაგრამ აი კაპიტალი ტერმინი ნაწარმოებია ლათინური სიტყვა კაპიტან. ეს არის როგორც ჩვენ ვიცით ეკონომიკური მეცნიერების ისტორიაში ეს არის ხარისთავთან დაკავშირებული. ანუ სიმდიდრე მრავალფეროვნებით განისაზღვრებოდა, მაგრამ ერთ-ერთი განსაზღვრულობა სიმდიდრის დათვლისა არის რამდენი ხარი ყავს ადამიანს და ხარის თავებს კაპი ერქვა ლათინურად და რამდენი ხარის თავიანი ესე იგი საქონელი ყავს ეს აქედან გამომდინარე სიტყვა კაპიტალი აქედან ნაწარმოება. ქართულშიც აი ტერმინი საქონელი აი როგორც ვიცით ხარს და ძროხას ქვია ხო? აქედან მოდის საქონელი, გაგება ზოგადად საქონელი, წვრილფეხაც არის, მსხვილფეხა და ასე შემდეგ. მაგრამ საქონელი აი ეს ტერმინი რაც ქონებასთანაა დაკავშირებული, ანუ სიმდიდრისა ათვლასთან, აი ეს არის ქართულში საქონელი. მაგრამ კაპიტალზე ჩვენ საუბრობდით, რომ აი ეს ნაშრომები ჩვენ გამოვაქვეყნეთ ადრე შარშან, არის შუამდინარეთში სიტყვა კაპიტალის შესაბამისი, ეს არის კისი. რაც ჩვენ შემდეგში გვაქვს ქართულში, რა თქმა უნდა ეს შემოსულია შემდეგ ჩვენს ენაში კისა. ანუ კისა, რომელშიც არის მოთავსებული მონეტები, ოქროსი თუ ვერცხლის, აი ეს აღნიშნავს აი ძველ პერიოდში ალბათ ასეთი ტყავის რაღაცა შეკვრა ქონდა ადამიანს და იქ აღნიშნავდა თავის შემოსავალს. ნუ მაშინ შეიძლება არც ვერცხლი იყო ყოფილიყო ან სპრინჯოვას ამის აღსანიშნავად, მაგრამ რაღაც სიმბოლოები უნდა ყოფილიყო სიმდიდრის ანუ საქონლის აღრიცხვა. ჩვენ ვისაუბრეთ რომ სასაქონლო ესე იგი სისტემის მოქმედების დროს ანუ ხდება ჩანაწერების კეთება, ანუ ეკონომიკური აზროვნება როცა უყალიბდება ადამიანს, რა თქმა უნდა დიდი ხნის განმავლობაში ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს კაცობრიობის განვითარების დიდი ხნის პერიოდია და როცა ადამიანი მიდის განსაკუთრებით ეს ძირითადად არის დაკავშირებული სასოფლო-სამეურნეო საქმიანობასთან. ანუ როცა ადამიანი ადგილზე მკვიდრდება და ის სოფლის მეურნეობის პროდუქციას ქმნის. ამიტომ აღრიცხვა აუცილებელი გახდა, იმიტომ რომ გაცვლითი ურთიერთობები როცა ყალიბდება ერთ ადამიანსა და მეორე ადამიანს შორის, ან ერთ ტომსა და მეორე ტომს შორის, ან კიდევ ერთ თემსა და მეორე თემს შორის, მაშინ აუცილებელი იყო ამ გაცვლითი პროცესების დაწყების დროს ჩანაწერების გაკეთება. ჩანაწერი ანუ აღნიშნული იყო შესაბამისი საქონელი და ასევე უნდა დათვლილიყო. ფაქტობრივად მარტივად რომ ვთქვათ, ეკონომიკური აზროვნება, ეკონომიკური ურთიერთობა აყალიბებს ნელ-ნელა ამ აღნიშნით პროცესს, ანუ წერითი სისტემას და მათემატიკას. ეს ჩვენ რამდენჯერმე წინა გადაცემაში ვთქვით, აქედან გამომდინარე დასაწყისში, როგორც ჩანს, ადამიანი აზროვნებს ეკონომიკური აზროვნებით. ანუ ეკონომიკური აზროვნება დასაწყისში. შემდეგ არის ვითოსური აზროვნება, შემდეგ რელიგიური აზროვნება და შემდეგ არის ფილოსოფიური აზროვნება. დღეს ახლა ჩვენ ეს პირობითად გვაქვს დაყოფილი. ანუ ადამიანში სწორედ რაღაცის მოპოვება და გაცემა ეს არის მისი ცხოვრების მთავარი ძირითადი საქმიანობა. ანუ საერთოდ ეკონომიკაშიც მოგეხსენებათ მარტივი სქემა არსებობს, ანუ ესე იგი მოთხოვნილება და მიწოდება. აი ეს არის მარტივად რაც შეიძლება ვთქვათ. ახლა ამ პროცესში ჩვენ ესე იგი ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების დროს
აუცილებელია ნახოთ ის წერილობითი მასალა, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს უფრო დავაზუსტოთ ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების დროს ეკონომიკური ესე იგი სავაჭრო ურთიერთობების განვითარების დროს აუცილებელია ჩვენ წარმოვადგინოთ ანუ რეკონსტრუქცია, ანუ აღდგენა გავაკეთოთ განსაკუთრებით კოლხეთის ძველი ისტორიაზე. საკმაოდ დიდი წერილობითი წყარო არსებობს ჩვენ დავასახელეთ წინა გადაცემაში დაახლოებით 620 ტომია უკვე, რაც ჰარვარდის უნივერსიტეტმა დაბეჭდა დიდი ხანი 150 წლის განმავლობაში იბეჭდება და ცოტა მეტიც, რომ ძველი წერილობითი წყაროები ეს არის ბერძნულად. ერთ გვერდზე არის ბერძნული მოცემული, ხოლო პარალელურად მეორე გვერდზე არის ინგლისური პროზაული თარგმანი. აი ახლა ჩვენ გვჭირდება გავარკვიოთ რიგი დეტალები. საერთოდ ადამიანი, როგორც ვთქვით, მოთხოვნილება და მიწოდებით მნიშვნელოვნად გამოყოფს თავის საქმიანობას. მაგალითად, მოთხოვნა გაჩნდა ყოფითი ცხოვრებიდან გამომდინარე ბრინჯაოზე, სპილენძზე, ვერცხლზე, ოქროზე. ამიტომ ადამიანი იწყებს ასეთ რამეს. ანუ ქმნის ჯგუფს წინა დაზვერვითი საქმიანობა, უნდა აწარმოოს, რომ შესაბამისად მოძებნოს ის ადგილები დედამიწის სხვადასხვა ტერიტორიაზე, რომ მოიპოვოს ეს მნიშვნელოვანი ქიმიური ელემენტები. ყოველ შემთხვევაში ეს ნივთიერებები, რომელიც მას სჭირდება ყოფით ცხოვრებაში. მაგალითად რა? მაგალითად მიწა აქვს და სამუშავებელი, მაშინ მას ძლიერი მეტალი ჭირდება. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რკინა ძალიან გვიან ხდება საქმიანობაში, ადამიანის საქმიანობაში ნაკლებად დასაწყისში ეს არ ჩანდა, მაგრამ მოგვიანებით ეს აღმოჩნდა კოლხეთში ხალიბები იყო ასეთი ტომები და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბერძნულად ფოლადს ამიტომ ქვია ხალიბოსი. ახლა დავიწყოთ ის, რაც მნიშვნელოვნად წარმოგვიდგენს კოლხების უძველეს სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს. აღმოჩნდა ძველ ბერძნულ წყაროების მიხედვით, ეს შეიძლება იყოს ქრისტეს შობამდე დაწერილი და ქრისტეს შობის აქეთ. აი მაგალითად გვაქვს პლინიუსთან მრავალი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მაგრამ ეს დავასახელებდი აქ ძირითადად, ანუ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები ყალიბდება ძირითადად საქართველოს ტერიტორიაზე. ეს არის ჩვენ ვიცით შემდეგში, რა თქმა უნდა, აბრეშუმის გზა და ეს არის ძირითადად ორი მდინარე, მტკვარი და რიონი. აი მტკვარსა და რიონის გასწვრივ გადის ეს გზა, რა თქმა უნდა, სხვა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებისთვის აბრეშუმის გზა სხვა სამხრეთ ნაწილშიც გადის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რამდენიმე გზა იმისთვის იყო საჭირო, რომ ზოგჯერ ერთი გზა ჩაიკეტებოდა, მეორე ამუშავდებოდა, 3-4 შეიძლება და ყოფილიყო პარალელურად. ეს გააჩნია იმ დროინდელ პოლიტიკურ სიტუაციებთან დაკავშირებით, როგორი იყო გადაადგილება საქონლისა, ესე მარტივი არ იყო. როგორც ვიცით, მტკვარი და რიონია უმთავრესი. მტკვარი და რიონი ბერძნულ წერილობით წყაროებში საკმაოდ ხშირად ხდება. კურა არის როგორც ასეთი შეიძლება ვთქვათ, მტკვარი და ყველაზე მეტად ცნობილი არის რიონი. მას ბერძნულად ფაზისი ქვია. სწორედ ხარაგაულის რაიონი, იქ დაახლოებით 20 კილომეტრია თუ ნაკლები, აი ხდება ესე იგი რიონის ერთ-ერთი შენაკადი და მტკვარი ერთმანეთთან კავშირში თლად არ არის, ერთმანეთს ვერ კვეთავს, მაგრამ ახლოს არის და ეს ადგილი შეიძლებოდა საცხენოსო გადაადგილებისთვის ყოფილიყო საქონლელი ასე გადაეტანათ. ამიტომ მოკლე გზა
აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზღვის საშუალებით საერთოდ კომუნიკაცია უფრო ჩქარია. ახლა განვიხილოთ ის, რაც არის მნიშვნელოვანი ფოთის რეგიონი. ფოთი იყო ძველ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი ტოპონიმის, ანუ ადგილი, სადაც ესე იგი ზღვა უფრო ღრმად არის შემოსული და გეოგრაფიულად რომ წარმოვიდგინოთ რუკაზე ჩანს, სხვა ხმელეთში უფრო ღრმად არის შემოსული. ამიტომ უფრო მოსახერხებელი არის ეს ტერიტორია სასაქონლო ურთიერთობების დროს საქონლის გადატანისას. და მე გადაიტანდნენ ძირითადად ესე იგი მოდიოდა ეს ჩინეთიდან, მაგალითად ამაზე საუბარი აბრეშუმი და გადაქონდათ დასაწყისში ჯერ ათენი არის და შემდეგ რომი. აი ეს არის გამსაზღველი და ასაქმელი იმისა, რომ ეკონომიკური ურთიერთობა როცა ყალიბდება, ამ გზაზე ვითარდება სავაჭრო ურთიერთობები, ანუ შემოდის საქონელი და გადის და ასე მდიდრდება ამ ადგილზე მოსახლეობა. რა თქმა უნდა, აქვე გამდიდრებას მოსდევს შემოსევები. ამიტომ ეს პროცესი გამდიდრება და შემოსევები და დაკნინება ფაქტობრივად ეს ხდება ძალიან ხშირად და საერთოდ თუ დაცვითი სისტემა ძლიერ იყო, მაშინ შეიძლება ნაკლებად შემოსევებს ქონოდა, ან თავდაცვითი უნარიანობა უფრო მეტად განვითარებული იყო. ახლა თქვენ წარმოვიდგინეთ, აქ არის ყველა ტერმინი, აქიდან უნდა გავიგოთ, ამიტომ გავიაზრებ ჩვენ, რატომ მოიჭრა კავკასიაში პირველი ფული, სხვათა შორის რომ ვთქვათ, ლიდიაში მოიჭრა პირველი ფული, ეს არის დასავლეთ თურქეთის ტერიტორია, მე-7 საუკუნე დაახლოებით, მაგრამ აქ კოლხეთში გვაქვს მე-5 საუკუნეში მოცემული მონეტები. აი სწორედ ფაზიში დღევანდელი ფოთის ადგილას, რადგანაც სტრაბონი ამბობს, რომ 60 სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე ხალხი ჩამოდის, ეს არის მარგიანა ავღანეთის ჩრდილოეთ ნაწილი, ირანის ტერიტორიები და სხვადასხვა სივრციდან, დასავლეთიდან ბერძნები და ასე შემდეგ, ვაჭრობა მიმდინარეობს სწორედ ფოთის სივრცეში, სადაც უნდა გადაიტვირთოს საქონელი. აი ამ ადგილას, ამ საქონლის გაცვლისთვის, ყიდისთვის აუცილებელი იყო ფულის მოჭრა. ამიტომ მოიჭრა ესე იგი სახელმწიფო ფული, ასე რომ წარმოვიდგინოთ და ჩვენ მეცნიერებაში ეს ზოგადად ცნობილია როგორც სახელი კოლხური თეთრი. და ეს საზოგადოებისთვის ცნობილია. მეორე მნიშვნელოვანი ადგილი ფულის მოჭრისა, ეს არის დიოსკურია, დღევანდელი სოხუმის ტერიტორია. თუმცა დიოსკურიაში მოჭრილი ფული უფრო საქალაქო ფულია და არა სახელმწიფო ფული. ყოველ შემთხვევაში არქეოლოგიური მასალის გაანალიზებით დაახლოებით ეს დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ. ახლა წარმოვიდგინოთ, რა პროდუქცია ამის გარდა, ანუ საქონელი ყველაფერი ზოგადად, ვისაც ეკონომიკა ესვის, ყველაფერი რაც გასაყიდა და გამოყენებული, იმ პროდუქტს ქვია საქონელი. ანუ შრომით მიღებული პროდუქტი, რომელიც გასაყიდად არის, ეს არის საქონელი. ხოლო მოხმარებისთვის შეიძლება არ დავარქვათ საქონელი და ასეა გაყოფილი, ყოველ შემთხვევაში ეკონომიკურ მეცნიერებაში ეს ტერმინები ასეა განსაზღვრული. კავკასია ერთგვარად არა მარტო ასეთი მნიშვნელოვანი სავაჭრო ურთიერთობების ძირითადი ხაზი გადიოდა, არამედ თავად კავკასია არის დიდარი სხვადასხვა რამე, მაგალითად ეს არის ხე, ტყე, აბრეშუმი, აქაც ყალიბდება გვიან, მაგრამ ასე გვაქვს, აქ არის სელი და სელის როგორც კულტურა ძალიან მაღალი დონეზეა და ჩვენ ვიცით ჰეროდოტიდან რომ კოლხური სელი ძალიან
დიდად ფასობდა და იყიდებოდა საერთაშორისო ბაზარზე ძველ პერიოდში. თაფლი და სხვა მრავალი პროდუქცია საუბარი. ამიტომ ეს ნიშნულოვანი ორი წერტილი, ამ შემთხვევაში სხვა წერტილებიც არის, რომელიც შავი ზღვისპირეთშია, მაგრამ ამ ეტაპზე გამოყოფთ ფაზისა და დიოსკურიას, ფოცსა და სოხუმის ახლო მდებარე სივრცეს. განსაკუთრებით რომ ვთქვათ, სტრაბონი ამბობს, რომ დიოსკურიაში ხეტყე არის გამოყოფილი, იმიტომ რომ დიდარია კავკასია ამით. სანაოსნო განვითარებისთვის საბერძნეთში და მოგვიანებით რომში ეს აუცილებელი იყო. ზოგი მეცნიერი იმასაც კი ვარაუდობს, რომ ადრეულ პერიოდში, რადგანაც საუბარია ჰეროდოტესთან სეზოსრისის ჯარის ჩამოსვლაზე, აი აქ მამუკა მიქაშავიძეს აქვს მოსაზრება, რომ ვაჭრობა კოლხეთსა და ეგვიპტეში იყო ადრეულ პერიოდში და მას წიგნი უკვე მზად აქვს, სადაც მოცემული ექნება ეს დეტალები კარგად აღწერილი, რა მოთხოვნა იყო ეგვიპტეში, რა საქონელი ჭირდებოდა ეგვიპტელებს და რა საქონელს აწვდიდა ყოველ შემთხვევაში კავკასია, კერძოდ კოლხეთი. ბატონ მამუკას უთხრა დიდი მადლობა, რომ ასეთი შესანიშნავი წიგნი შექმნა და მალე ჩვენ ვიხილავთ ამ წიგნს საზოგადოება და გავიაზრებთ ამ დეტალებს. ეხლა გავაგრძელოთ ის, რაც მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი ჩამოყალიბებისთვის და ამ წერილობით ძეგლების მიხედვით, რომელზეც საუბარია ბერძნულზე, ძირითადად ჩვენ ახლა საუბარი ასევე შემდეგ გადაცემაში გვექნება ეგვიპტურ წერილობით წყაროებზე საუბარი, შუმერულ წერილობით წყაროებზე, რომლიდანაც გამომდინარე ასევე მრავალია სხვა წერილობით წყაროები, ხეთური და ასე შემდეგ, რაღაც რეკონსტრუქცია შეგვიძლია ჩვენ ადრეული პერიოდის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გასაანალიზებლად. აღმოჩნდა ძველ ბერძნულ წერილობით წყაროებში პირველ-მეორე საუკუნე ახალი წელთაღრიცხვის ანუ ქრისტეს შობის აქეთ ვაჭრობა, როგორც თქვით, ძალიან განვითარებულია საბერძნეთთან და რომთან, მაგრამ ასევე კოლხეთის სავაჭრო ურთიერთობები განვითარებული ყოფილა ინდოეთთან. ამის მაგალითი პლინიუსის წერილობით წყაროებში გვაქვს და იქ აქვს დასახელებული, რომ ინდოეთის სამხრეთ ნაწილში, ანუ უკიდურეს ქვედა ნაწილში, რომელსაც ჩვენ კონცხს ვუწოდებთ, ბერძნული წერილობით წყაროს პლინიუსის მიხედვით ამ კონცხს ერქვა კოლხეთის, ინდოეთის კოლხეთის კონცხი. თავად შრი-ლანკასა და სამხრეთ ნაწილი ინდოეთისა შორის აუზს ერქვა კოლხეთის აუზი. ეს რამეს ფანტასტიკის სფერო კი არ არის, არამედ წერილობით წყაროებში არის მოცემული, როგორც ვთქვით, ბერძნულ წერილობით წყაროებში. დასახელებულია ამ წყაროში, რომ კოლხებს ჩამოაქვთ მაგალითად სპილოზვარი, რომელიც ეს გასაყიდია და მოთხოვნა ამაზე ჯერ საბერძნეთში და შემდეგში როცა ძლიერდება რომში. და ასევე სხვადასხვა საქონელი, რომელიც საჭიროა განვითარებული ქვეყანა, რომელიც ჯერ საბერძნეთი და შემდეგ რომ ვიყალიბდება. სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები ათენამდე არის უკვე განვითარებული კუნძულ კრეტაზე. აი ეს არის მნიშვნელოვანი, აი სად შეგვიძლია ჩვენ გავანალიზოთ ისტორიული ხაზი, წარმოვიდგინოთ თუ ჩვენ ამ განალიზებაში გამოვიყენებთ ახალ მეთოდებს. რა თქმა უნდა, არქეოლოგიური მასალა მნიშვნელოვანია, ისტორიული და წერილობითი წყაროები აუცილებელია პროცესის გაზრებისთვის, მაგრამ გვაქვს რიგი შეფერხება წერილობით წყაროებში, მაგალითად ისტორიულ მასალაში, ხო? ანუ ამისთვის დამატებით კიდევ ჩვენ შემოგვაქვს მეთოდი მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირება. ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ სამი ადამიანი მუშაობს, პროფესორი თემურ ჩილაჩავა, მე და გიორგი ფოჩხუა. აი ამ მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით ჩვენ საშუალება გვაქვს ის, რაც არ ვიცით არქეოლოგიურად და ისტორიულად, ამ მოდელმა მოგცეს
რაღაცა დასკვრის, ანუ ანალიზის საშუალება. და აქვე არის უმთავრესი, როგორც გამოგვეცეთ, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება. აი სწორედ, როცა ახლა ჩვენ გვინდა რაღაცა აზრი ჩამოვაყალიბოთ ძველი ისტორიის შესახებ, განსაკუთრებით კოლხეთთან დაკავშირებით, აი ეს მეთოდები, ანალიზის, სინთეზის და სხვადასხვა ტიპის მეთოდები, რომელიც ახლა დავასახელეთ, ეს არის მათემატიკური თუ კომპიუტერული მიდგომა, ეკონომიკური მოდელირება და ასე შემდეგ, ჩვენ საკმაოდ წარმოსახვით სისტემას გვაძლევს, ანუ რეკონსტრუქციას ვაკეთებთ ძველი ისტორიული საკითხებისა, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში დავკონკრეტებით კოლხეთთან დაკავშირებით. ბევრი მეკითხება, როგორ შეიძლება ვთქვათ ეს კოლხეთი, რიგ წერილობით წყაროებში ზოგს მიაჩნდა მარტო დასავლეთ საქართველო, მაგრამ ჩვენ გვაქვს არქეოლოგიური კვლევები, განსაკუთრებით აკადემიკოს ჯაფარიძის კვლევები. აკადემიკოსი ჯაფარიძე ძალიან შრომობდა განსაკუთრებით კოლხური ცულებთან დაკავშირებით და კარგი ძალიან მაღალი დონის ნაშრომები აქვს შექმნილი და მისი წარმოდგენით, ანუ მისი კვლევების თანახმად, მისი სკრუპულოზური შესწავლის შედეგად კოლხური ცულების განფენილობა, მისი გადაადგილების სივრცე აღმოჩნდა მთელი საქართველოს ტერიტორია. ეს რუკა მას აქვს თავის ერთ-ერთ ნაშრომში დაბეჭდილი და აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელ სივრცეს და ასედაც არის ძველი წარმოდგენით ბერძნულ წყაროებში, შავ ზღვასა და კასპიის ზღვას შორის სხვადასხვა პერიოდში, ახლა სხვადასხვა განლაგება საერთოდ მოსახლეობის, მაგრამ ძირითადად წარმოდგენილი აქვთ ასეთი გაგებით კოლხეთი. ბერძნებს ასე აქვს წარმოდგენილი. აქვე აღნიშნავთ, ეს კოლხური გაგება ტერმინი ეს არის დაკავშირებული ივანე ჯავახიშვილის კვლევების თანახმად თა კოლასთან. ეს არის დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე, სადაც ქართველური მოსახლეობის დასაწყისი გენეზისი არის და ამ ადგილას კოლას გარშემო მაცხოვრებელ ტომებს ერქვა კოლხი. აი ეს გააზრება, ეს მასალა, რომელიც ჩვენ ასე თვალწინ გვაქვს, ბევრჯერ გაუგებრობად გვაქვს წარმოდგენილი და ადამიანებს აქვს ბევრი პრობლემა საერთოდ საქართველოში. ყოველ შემთხვევაში ეს არის შეზღუდული აზროვნებიდან გამომდინარე, პირდაპირ ვთქვათ, ბევრჯერ გაუგებრობა და ასეთი ისტორიის მქონე საზოგადოება ბევრჯერ ასეთ საკითხებს ვერ იგებენ. იმიტომ რომ ჩვენ არ გვიყვარს წიგნების კითხვა, ჩვენ გვიყვარს ერთმანეთზე საუბარი, ჭორაობა და არც ერთს არ აქვს ძირითადად რამდენიმე მეცნიერი წიგნებს არ კითხულობს. მე ახლა დაწვრილებით შემიძლია ბევრი მეცნიერის სამეცნიერო დისერტაციები მაქვს შესწავლილი დიდი ხნის განმავლობაში ეროვნულ ბიბლიოთეკაში. მე ვამბობ ახლა ისტორიისა და ლინგვისტიკის მიმართულებით და არქეოლოგიის მიმართულებით. აი წერილობით წყაროები ბევრმა შეიძლება ვერ გაიაზროს კარგად. ამიტომ ბევრი მასალის შესწავლა და განალიზება აუცილებელია. და როცა ადამიანს არ აქვს განვითარებული შემოქმედებითი ნიჭი და არ ცდილობს მისი შრომა, რომელიც დიდი ენერგიის ფასად არის მოპოვებული, სხვის შრომასაც უნდა ცეს პატივი. აი ეს ურთიერთპატივიცემა მაშინ გამომდინარეობს, როცა ადამიანი თავად ეძიებს და ამ შრომის პროცესს აქვს მთელი დიდი პრობლემები, იმიტომ რომ მოპოვება და შესაბამისად მასალის განალიზება ესე ადვილი არ არის. ამიტომ მეცნიერი, მოქმედი მეცნიერი ის არის, ვინც თავის შრომიდან სხვის შრომასაც ხედავს და აფასებს. ამიტომ, როცა ჩვენ წიგნების კითხვა არ გვიყვარს ზოგადად და მარტო Facebook-ზე თითების გამოყენება და წერა-კითხვის უცნაური საზოგადოება ბევრი როცა ყვავს, მაშინ ჩვენ ბევრი პრობლემები გვიჩნდება ზოგადად. მე ვამბობ, ზოგადად ის საზოგადოება, რომელსაც სკოლაშიც კი არ აქვს
წერის კულტურა ჩამოყალიბებული, ბევრი ვერ დაწერს საკუთარი თავის შესახებ წერილს, ან დაუშვათ ავტობიოგრაფიას. სამწუხაროდ ეს არის. ახლა გავაგრძელოთ, ეს ეკონომიკური ურთიერთობა არის ძირითადი ღერძი, რომ ადამიანმა საოჯახო ურთიერთობები განავითაროს, ანუ ოეკონომიკოს ასე ქვია, ხო? ბერძნულად, რა თქმა უნდა, საოჯახო მეურნეობის გარდა უკვე ეკონომიკა ზოგადად არის გაგებული, აი ეს გაფართოვდა და პარალელურად ამ ტერმინის გაგება ჩვენ უკვე ფართოდ გვაქვს. ეკონომიკა უკვე არა ოჯახური, საოჯახო მეურნეობა, არამედ მთლიანად ყველა ურთიერთობას, მის განვითარებას, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებები ზოგადად ვიცით და ეს ეკონომიკური საკითხები ასე უკვე კარგად არის შესწავლილი. მეორე, რაც ტერმინი ჩვენ ვიცით, ქალაქთან დაკავშირებული, ბერძნულად ქალაქი პოლისია. აი სიტყვიდან, ანუ საქალაქო საქმეების დახელოვნება, ანუ საქალაქო საქმეებში დაოსტატებას ქვია პოლიტიკა. ახლა თუ ჩავიხედავთ ბერძნულ წერილობით წყაროებში, აი ამ მასალას ვნახავთ. ეკონომიკა და პოლიტიკა ერთმანეთზე არის გადაბული ძალიან მნიშვნელოვნად, სხვა მიმართულებებიც არის, მაგრამ ეკონომიკა თუ არ იქნება განვითარებული მაღალ დონეზე, შესაბამისი პოლიტიკაც არ იქნება. რომელია პირველი, ახლა ეკონომიკაა პირველი თუ პოლიტიკა, ამაზე მსჯელობა არ არის საჭირო. საერთოდ ეკონომიკა საფუძველი, ბაზისი, რომ განსაზღვრავს ყველაფერს, მეცნიერების განვითარებას, განათლების განვითარებას და ასე შემდეგ. თუ ეკონომიკა არ არსებობს, ეს განვითარებაც არ ხდება. ამიტომ როგორც ვთქვით, ფოთთან ახლოს და ეს ისტორიული მასალა არსებობს, ფაზისი რიონია, მაგრამ ბევრ წყაროებში შემდეგში ბერძნულად და მე რა თქმა უნდა იმდენად მნიშვნელოვანი გახდა არგონავტების მითის მიხედვით, რომ არგონავტების მითს ბევრი მეცნიერი განიხილავს როგორც სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების სახით. ამიტომ ფაზისი როგორც სავაჭრო ღერძი და ეს სახელი ძალიან ცნობილია ბერძნულ წერილობით წყაროებში, შემდეგში დროთა განმავლობაში დასავლეთ საქართველოს პოლიტიკური სივრცე ხან ფართოვდებოდა, ხან მცირდებოდა, გააჩნია საიდან იქნებოდა შემოსევები, თუ ჩრდილოეთიდან შემცირდებოდა, ნაწილი შეიძლება უფრო ქვემოთ ბათუმის მხარეს წასულიყო და ამიტომ ბევრ შემთხვევაში შეიძლება ბერძნულ წყაროებში მოგვიანო პერიოდში ჭოროხს ფაზისიც ერქვას და ასეთაც არის. ამის გარდა ფაზისი როგორც ასეთი მნიშვნელოვანი სახელი სხვა მდინარეებსაც ქვია, არა მარტო აქ, არამედ თურქეთის ტერიტორიაზეც ერქვა და უკრაინის ტერიტორიაზე ამჟამად რომელიც არის და დასახელებულია კიდევ ევროპაში. მე როგორც მოვიძიე წერილობით წყაროების მიხედვით, ფაზისის ესეთი უდიდესი გაგება, რომელიც ბერძნული მითებში, კერძოდ არგონავტების მითებიდან მოდის, მე შემდეგში სხვადასხვა ადგილას მდინარეს, ბერძნები ზოგადად ყველაფერს ფაზისს უწოდებდნენ, განსაკუთრებულ მდინარეს. ახლა სიტყვა ფაზისი ეს არის პირდაპირ დაკავშირებული რაჭასთან. ვინც ადგილზე არ ყოფილა, მე მაგალითად ადგილზე ვარ ნამყოფი რიონის სათავე, საიდანაც გამოდის იმ მთას ქვია ფასისის მთა. და დადეშიძეს და აკაკი წერეთელს რომ ეს არ დაეწერა დღევანდელ საზოგადოებას, ზოგადად საქართველოში ზემო რაჭის მოსახლეობის გარდა არავის არ ეცოდინებოდა ეს ამბავი. ასე მოხდებოდა ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ჩანაწერებს, ძველ ჩანაწერებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ფასისი ეს არის რიონი და რა თქმა უნდა ფასის მთლიანად შეიძლება მთლიან ზედაპირზე, ანუ თელ სივრცეში ბერძნებისთვის არ ქმეოდა ეს გააჩნია სანამდე თვითონ იცნობდნენ გეოგრაფიულად ამ სივრცეს. ამიტომ ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ფაზისი არა მარტო ერთი მიმართულებით, არამედ მას სხვა განშტოებაც აქვს, ანუ შენაკადი, რომელიც უახლოვდება, როგორც ვთქვით, რამდენიმე წუთის წინ მტკვარს. აი სწორედ ბევრჯერ ბერძნულ წყაროებში არის ნათქვამი, რომ მოდის ფაზისის სათავე არის სომხეთის
სივრციდან მთლად სომხეთიდან არ მოდის, მაგრამ ძირითადად იმ თემზე აქვს წარმოდგენა განსაკუთრების სწრაფოს. აი ეს სხვადასხვა შეხედულება მაშინ იქნება გასაგები და ნათელი თუ ჩვენ ამ ისტორიულ ეკონომიკურ ურთიერთობას თუ არ ჩავთავთ, მაშინ გაუგებარი იქნება თუ ეკონომიკურ ურთიერთობებს ჩავთავთ, მაშინ ისტორიული საკითხის, ანუ ეს გადაადგილებები, არქეოლოგიური კვლევების ანალიზი და შესაბამისად დასკვნის გამოტანა ეკონომიკური ურთიერთობების გარეშე შეუძლებელია. და ვთქვით, რომ სწორედ ეკონომიკა, ანუ ეკონომიკური აზროვნება დასაწყისში ადამიანისთვის ყოველთვის ადამიანს პირველად საკვები ჭირდება და ყოველ შემთხვევაში ასეა მოწყობილი ადამიანი, ახლა ამაზე კამათი არ მინდა. მაგრამ ამას თუ ინტერდისციპლინარულად შევისწავლით, მაშინ ნათელია და ის რომ ბევრჯერ ნაკლებად ერთ დეტალს სწავლობს ერთი მეცნიერი, მეორე დეტალი არ აქვს წარმოდგენილი და მთლიანი კომპოზიციის სახით მას სურათი არ აქვს ამ პროცესის შესახებ, მაშინ მისი დასკვნა იქნება ძალიან იზოლირებული და სრული წარმოდგენა ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება მხოლოდ ერთი მხრივ. მეორე მხრივ და მრავალმხრივი ანალიზი ვერ იქნება და ვერც დისერტაციაში შესაბამისად აღინიშნება ეს ამბავი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მე მომხრე ვარ, რომ მეცნიერება იყოს ძალიან ღრმა, დაყოფილი, მიმართულებებად, მაგრამ ეხლა 21 საუკუნეში კაცობრიობა უფრო სინთეზის პროცესია. ანუ მრავალი სამეცნიერო მიღწევების, სხვადასხვა დარგების ინტერდისციპლინარული გამოყენება და უკვე შედეგზე გადის კაცობრიობა. ეს მრავალჯერ გვითქვამს, მაგალითად მათემატიკური მოდელირება მედიცინაში როგორ არის გამოყენებული, ეს უბრალოდ ესე არ არის. ფიზიკაში მათემატიკური მოდელირება ყველაზე მნიშვნელოვნად არის, მექანიკაში, მაგრამ მედიცინაში შეიძლება ბევრმა არც იცის. ეპიდემიოლოგიაში და სხვა მიმართულებით, საერთოდ ახლა სოციოლოგიაში და არქეოლოგიაშიც მათემატიკას აქვს თავისი მნიშვნელობა, დანიშნულება. ყოველ შემთხვევაში არქეოლოგიაში გაზომვითი პროცესები ეს მარტივი არითმეტიკა, მაგრამ ზოგჯერ თუ არ იცით ფართობის გამოთვლა, მაშინ ვერ გაიგებთ ამ ფართობის წარმოდგენით, თუ არ იცით გვერდებით და გვერდების გამრავლებით ფართობი მიიღება ან პერიმეტრი და აქ მათემატიკა როგორ არ არის საჭირო. ახლა ფართობით დგინდება საერთოდ რანაირია ეს განვითარებული ეს საზოგადოება. მოკლედ, ეკონომიკური ურთიერთობა განაპირობა ამ პროცესში დამწერლობისა და მათემატიკის ჩამოყალიბება. აი ეს გვაძლევს ჩვენს საშუალებას ახლა ეს პროცესი კარგად დაკვირვებულად წარმოვიდგინოთ რა ხდებოდა კუნძულ კრეტაზე. კუნძული კრეტა არის ხმელთაშუა ზღვის აუზში, ფაქტობრივად შუაში, ის მდებარეობს ჩრდილოეთსა და სამხრეთ შორის შუა ნაწილში და ანუ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებისთვის აუცილებელი იყო სანაოსნო სისტემის განვითარების დროს ან რაღაცა ნაწილში შესვენება გაეკეთებინა ნაოსნებს, ამისთვის კუნძულ კრეტაზე გადასახადი იყო დაკისრებული ამ სანაოსნო სისტემის პერიოდში და აი სწორედ აქ გვაძლევს საშუალება ეკონომიკური პროცესი დავინახოთ როგორ დიდრდება ეკონომიკურად კრეტა, კუნძული კრეტა. ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ ძველ აღთქმაში კრეტას ქართ ან ქერეთი ქვია, ეს ჩვენი მოძიებული მასალა და წერილობით წყაროებში განსაკუთრებით ჩვენს ნაშრომებში წარმოვადგინეთ და ეს სავაჭრო ეკონომიკურმა ურთიერთობამ ასე ეკონომიკურად რომ განავითარა კრეტა, მას მოყვა როგორც დამწერლობის შექმნა და ასევე მათემატიკა. ჩვენ ვიცით ერთ-ერთი ხის ფირფიტაზე გეომეტრიული პროგრესია არის აკლასის ხაზოვანი დამწერლობით შექმნილი და ჩვენ ეს ადრე გამოვაქვეყნეთ როგორც მათემატიკური კვლევა. და მრავალი სხვა. განსაკუთრებით კრეტა
როგორც ასე ჩამოყალიბდა, ეს არის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა მიმდინარეობს კოლხეთსა და კრეტას შორის. ასევე მიმდინარეობს აღმოსავლეთ ქვეყნების სირიის და პალესტინის სივრცე, ეგვიპტე და ეს სწორედ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები მოთხოვნა, მაგალითად რაღაც საქონელზე, ეს დაუშვათ თქვათ დასაწყისში ვთქვით ოქრო, ბრინჯაო, სპილენძი და მოგვიანებით რკინა, ეს იწვევს ერთგვარად მიგრაციას, რა თქმა უნდა სასოფლო-სამეურნეო სისტემის განვითარებაც იწვევს გადაადგილებას და ეს ახსენით ჩვენ წინა გადაცემაში. კერძოდ ჩვენ ვისაუბრეთ ღვინოსა და ვაზისა და ღვინო, ასევე ხორბალსა და ქერთან დაკავშირებით. საკვები პროდუქცია და ეს მნიშვნელოვანი სითხე აუცილებელი იყო. აი მაგალითად ერთ-ერთი ადგილი კუნძულ კრეტაზე, აღმოსავლეთ კრეტის ნაწილს და თქვენ მოგეხსენებათ კუნძული კრეტა 4 გეოგრაფიულ ზონად იყოფა, პოლიტიკურ ზონად, ასე რომ ვთქვათ, ანუ მას ყავს 4 პოლიტიკური დაყოფა აქვს, ნომი არის, ანუ რაიონებად დაყოფილი ჩვენებურად რომ ვთქვათ და ერთ-ერთი აღმოსავლეთ რაიონი კრეტისა, რომელსაც ძირითადად 4000 წლამდელი ტოპონიმი დღემდე აქვს სახელწოდება შემორჩენილი ლასიტი. ლასიტში კერძოდ ეპანო ზაკროში, ანუ ზემო ზაკროში აღმოჩენილი იქნა, ჩვენ ეს ძალიან დაწვრილებით შევისწავლეთ, სამეცნიერო ექსპედიცია 2013 წელს 2018-ში 2019-ში 2023 და ახლა 2026-შიც გამართლდა უკვე შესწავლილი გვაქვს არა მარტო ეს ადგილები, არამედ მრავალი არქეოლოგიური ზონა. შემიძლია დავასახელოთ თქვენთვის ძირითადად შეგვიძლია ეს მასალა ვთქვათ, ანუ რა ადგილები მოვინახულეთ ჩვენ, ანუ შევისწავლეთ სკრუპულოზურად კნოსოსის არქეოლოგიური ადგილი, ფესტოსის არქეოლოგიური ადგილი, ჰაგია ტრიადის არქეოლოგიური ადგილი, კომოსის არქეოლოგიური ადგილი, მალიის არქეოლოგიური ადგილი, ტილისოსის არქეოლოგიური ადგილი, ზაგროსის არქეოლოგიური ადგილი, ეპანოს ზაგროსის არქეოლოგიური ადგილი, ჰერაკლიონის, ეხლა მუზეუმებში რაც არის გამოფენილი, ჰერაკლიონის არქეოლოგიური მუზეუმი, ჰაგიოს ნიკოლაოსის არქეოლოგიური მუზეუმი, რეთიმნონის არქეოლოგიური მუზეუმი, სიტიის არქეოლოგიური მუზეუმი, ხანის არქეოლოგიური მუზეუმი, ელფთერნის სიძველეთა მუზეუმი, არქანესის მუზეუმი, იერაპეტრას არქეოლოგიური კოლექცია და სხვა მრავალი, რომელიც კუნძულ კრეტაზე დღეს მუშაობს. ზემოაღნიშნული მუზეუმების არქეოლოგიური მასალა დეტალურად იქნა დათვალიერებული და აღრიცხული. ეს არის კრეტული იეროგლიფური წარწერები, რომელიც თქვით უკვე ეკონომიკური ურთიერთობებს ასახავს. ფესტოსის დისკოს წარწერა, ეს არის რელიგიური დანიშნულების ტექსტი. აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული თიხის პირფიტები დაახლოებით 1427-ია და ესეც ძირითადად ეკონომიკური ურთიერთობების ამსახველი ტექსტებია. შემდეგში აკლასის ხაზოვანი და ყალიბდება ბ-კლასის ხაზოვანი წარწერები და ეს არის მიკენური ხანის ბერძნული ენა, ხოლო ჩვენი გაშიფრით A-კლასის ხაზოვანი არის პროტოქართველური ენა. და B-კლასის ხაზოვანი წარწერები, რომელიც არის მოგვიანო, A-კლასის ხაზოვანი უფრო ადრეული, ეს ჩვენ ამაზე ვსაუბრობდი და ეს ტერმინი პირობითად დაარქვა ევანსმა, ვინც აღმოაჩინა, რადგანაც ევანსმა მაშინ არ იცოდა 1900 წელს A-კლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული ენა რა იყო და ჩვენი გაშიფრით ეს არის პროტოქართველური, ხოლო B-კლასის ხაზოვანი წარწერების დეშიფრაცია 1952-53 წლებში ინგლისელმა არქიტექტორმა მაიკლ ვენტრისმა გააკეთა და უკვე ვიცით რომ ეს წარწერები B-კლასის ხაზოვანი წარწერები არის მიკენური ხანის ბერძნული. შემდეგ ჩვენ შევისწავლეთ პასიფაეს, ანუ კრეტის დედოფლის, ანუ მეფის ცივილიზაციის ბეჭდები და საკულტო ნივთები, მრავალი პითოსი, ანუ ჩვენებრივად ქვევრები, ადმინისტრაციული ეკონომიკური სახის არქეოლოგიური და დოკუმენტური მასალები და სხვა. განსაკუთრებული ყურადღება დავუთმეთ კრეტულ იეროგლიფურ და A-კლასის ხაზოვანი წარწერებს, როგორც გითხარით,
კრეტული იეროგლიფები 347 წარწერა არის, ხოლო აკლასის ხაზოვანი წარწერა დაახლოებით 1427-ია, ცოტა მეტის დღეს. ჩვენი დეშიფრაციით საერთო ქართველურ ენაზე გაიშიფრა და ამოვიკითხეთ ისეთი მნიშვნელოვანი ტოპონიმები, ანუ ძირითადად ეს რაც არის ძველი კოლხეთთან დაკავშირებული, ძველი ბერძნული წერილობის წყაროებში, ჰომეროსში და მრავალ ესე იგი ამის გარდა აპოლონის როდოსელის არგონავტიკაში, ენეიდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ლათინური ნაშრომი, რომელიც ლიტერატურული ნაწარმოებია ვირგილიუსისა, ჰესიოდე, მრავალი ახლა სხვადასხვა პერიოდებს აღარ ვიტყვით, კალიმაქე, ეს გადარჩენილი მისი ფრაგმენტები ამ ნაწერები, მისი რომელიც ჩვენ რამდენიმე ვნახეთ სხვადასხვა ადგილებში, მაგალითად ეს არის ინგლისში დაცული რამდენიმე პაპირუსი. აი საერთოდ აკლასის ხაზოვანი წარწერებისა და კრეტული იეროგლიფებით შესრულებული მასალები, რომელიც არის სხვადასხვაზე და ეს წარწერები, ტექსტი ამოვიკითხეთ და ვნახეთ, დეშიფრაცია გავაკეთეთ საერთო ქართულ ენაზე, თქვით რომ ეს ეკონომიკური და მათემატიკური ტექსტები, ამიტომ დეშიფრაციას სწორედ ამ სპეციალობის მქონე ადამიანი შეძლებს. სხვანაირად ეს შეუძლებელია, მაგრამ ლინგვისტიკის ცოდნა აუცილებელია. ლინგვისტიკის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ დავადგენთ აქ. აი ამ წარწერებში ჩვენ წავიკითხეთ ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტები, მაგრამ გამოვყოფთ რამდენიმე ძირითად ტერმინებს, ანუ ძირითად ტოპონიმებს, აია, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შეიძლება ეს თვა ტოპონიმი არ არის, მაგრამ დაკავშირებულია აია ღმერთთან, ხალღმერთთან, კოლხეთი, აიეტი, კუტაია, ქუთაია, ლასითი და სხვა. მაკირონი, მაკრონიც, ნუ ყოველ შემთხვევაში მაკარიტე არის მაკრონთან დასახლება. ჩვენი კვლევების მიხედვით კრეტული იეროგლიფური და აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული თიხისა და ქვის ფირფიტები, რაც ვიცით ბერძნული წერილობის წყაროების მიხედვით, ეს არის კოლხური კვირბები. და მასე ბევრი ქართველი წერდა და ჩვენ დავასახელებდით ამ შემთხვევაში სასელო უმაღლეს პირს, საქართველოს პატრიარქს კირიონ მეორე, მას ჰქონდა წიგნი დაწერილი 1910 წელს და გამოქვეყნებული რუსულად, ესე ივერის კულტურის როლი რუსეთის ისტორიაში და მას ერთ ადგილას აქვს დაწერილი კოლხური კვირბები, თვალწინ ელაგა ჰეროდოტეს თავისი ისტორიის შექმნის დროს. და საერთოდ აკაკი ურუშაძის, პროფესორ აკაკი ურუშაძის ნაშრომის გარეშე ძველი კოლხეთი არგონავტების კუნებაში, რომელიც 1964 წელს არის გამოცემული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, აი ეს წიგნი, ეს არის ფაქტობრივად პირველი წერილობითი მასალა, რომელიც გვაძლევს ყველა დოკუმენტს ერთიანად რომ გავიაზროთ. სწორედ ამ მასალების მიხედვით კოლხური კვირბები აპოლონის როდოსთან არის დასახელებული როგორც ლანდკარტები, ასე ამბობს დიდი გეოგრაფი, პირველი გეოგრაფი გერმანელი კარლ ლიტერი. ანუ რუკები საზღვაო ურთიერთობებისთვის შექმნილი ხმელეთისა და ზღვის ყველა მასალა არის აღნიშნულიო და ეს არის გადმოცემული კოლხი მამათაგან ნაწერებიო. აი ეს ამბობს აპოლონის როდოსელი, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ბევრი მასალა გვაქვს, რომ რეკონსტრუქცია გავაკეთოთ ამ ძველი პერიოდისა ეკონომიკურ ურთიერთობებსა და ჩვენ საუბრობდით ინდოეთიდან დაწყებული რომის ჩათვლით სავაჭრო ურთიერთობებზე რამდენიმე გადაცემების წინ და დღესაც ნაწილობრივ შევეხეთ ამ თემას. ჩვენ 2006-2026 წლებში შრომები გამოქვეყნდა როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში იმპაქტ ფაქტორიან ჟურნალებსა და სამეცნიერო კონფერენციების, კონგრესების კრებულებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ სამეცნიერო ნაშრომი არ არის მაღალ რეიტინგიან მქონე ჟურნალში, მას არავითარი ღირებულება ასე არ აქვს. და ამიტომ მეცნიერებაში თანახვედრადი უნდა იყოს ყველაფერი და გააზრებული სათანადოდ. და ამიტომ ციტირების ინდექსი სწორედ ამაზეა დამოკიდებული. და ზოგიერთი აქვე ვთქვათ, რომ ის საკუთარ თავს მეცნიერს უწოდებს, ციტირების ინდექსიც Google სკოლარშიც არ ეძებნება, რა თქმა უნდა სკორპუსი თავისთავად და Web Science-ი. აი სწორედ თქვენ რომ დაინახოთ ქართველებო, ძვირფასო
ტელემაყურებლებო, მეცნიერის და საერთოდ ლექტორი რომ გაიგოთ სტუდენტებს და ყველას მიმართავ, გუგ სკოლაში ჩაიხედონ და შეხედონ თავიანთ ლექტორებს, ვის რა ციდრების ინდექსი აქვს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მომავალში ყურადღება უნდა მიექცეს ამ ხრივ. და ჩვენი შრომების მიხედვით ქართული სახელმწიფოებრიობის 4,000 წლოვანი თარიღის განსაზღვრა შესაძლებელია ამასალების მიხედვით, რაც მნიშვნელოვანია ძველი ეგეუსური და პელაზგურ კოლხური სამყაროებს შორის არსებული პარალელების კვლევის თვალსაზრისით. როგორც გითხარით 2013-ში, 2018-ში, 2019-ში, 2023-ში, 2026 წლების ექსპედიციების ფარგლებში გახორციელდა არქეოლოგიური კომპლექსების კვლევა. შესწავლილი იქნა კნოსოსის, ფესტოსის, მალიის, ზაგროსის, ჰაგიატრიადის, აკროტირისა და მიკენის სასახლეების არქიტექტურა. ეს არის კუნძულ კრეტაზე, კუნძულ სანტორინზე და კონტინენტურ საბერძნეთის ტერიტორიაზე. კრეტის, სანტორინისა და ათენის არქეოლოგიური ეროვნული მუზეუმის ექსპონატები, საკულტო სივრცეები, სამეურნეო ინფრასტრუქტურა, საცავი სათავსოები, სარიტუალო სიმბოლიკა, ორმაგი ცულის კულტთან დაკავშირებული ელემენტები და სხვა. ზემოაღნიშნული ექსპედიცია, რომელიც მიმდინარეობდა 2013, 2018, 2019, 2023, 2026 წლებში, ამ ექსპედიციის ფარგლებში მომზადდა კრეტის, აკროტირისა და მიკენის არქეოლოგიური ობიექტებისა და მასალების ფოტოარქივი, ვიდეო მასალა, საველე ჩანაწერები და ეპიგრაფიული, როგორც მაგარ მასალაზე, ისე თიხის პირფიტების შესწავლა და ამოცნობა, გაშიფრვა, შესწავლა, რომელიც ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ვაკეთებდით ამას. ზემოთ აღნიშნული ადგილები, არქეოლოგიური ადგილები, ფესტოსი, კნოსოსი, ჰაგიატრია და მალია, ზაგროსი, ეს იყო პასიფაეს ცივილიზაციის სასახლეები და მათი პოლიტიკური და კულტურული ცენტრები, რომლებიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა ხმელთაშუაზღვისპირეთსა და შავიზღვისპირეთის რეგიონებზე. ჩვენი კვლევის დასკვნა ასეთია. 2013-2026 წლებში სამეცნიერო ექსპედიციამ მნიშვნელოვანი შედეგები გამოიღო როგორც არქეოლოგიური მასალის უშუალო ვიზუალური კვლევის, ისე კულტურულ-ისტორიული ანალიზის მიმართულებით. ექსპედიციების შედეგად, როგორც ვთქვით, შეგროვდა მნიშვნელოვანი ფოტო და ვიდეო მასალა, გახორციელდა ეპიგრაფიული და ასე რბილ საგნებზე, ძეგლებზე დოკუმენტირება, გამოიკვეთა ახალი საკვლევი მიმართულებები, მოპოვებული ეს მნიშვნელოვანი მასალა გამოყენებული იქნება ჩვენ სამეცნიერო სტატიებში, საერთაშორისო კონფერენციებზე, კონგრესებზე, მონოგრაფიულ კვლევებში, სასწავლო და საგანმანათლებლო პროდუქტების შექმნაში, რომელიც ერთგვარად აუცილებელია საზოგადოებისთვის. თქვენ მოგეხსენება ჩვენ ასეთ რამდენიმე ლექცია უკვე 3 წელზე მეტია გვაქვს ამ ტელევიზიაში, ქართულ ტივში და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაუხდით ქართულ ტელევიზიას, რომ ამ თემებს დიდ ყურადღებას აქცევს. საქართველო როგორც ძლიერი ქვეყანა სწორედ უნდა აღდგეს ისტორიულ მასალებით ცოდნიდან. მერე უნდა გავანალიზოთ ეკონომიკური საკითხები, როგორ უნდა მოეწყოს პრიორიტეტები, როგორც სახელმწიფოსი. და აქედან გამომდინარე, ამ რელსებზე თუ შესაბამისად სწორად იქნება დაყენებული სახელმწიფო, მას ექნება ეკონომიკური განვითარება და შესაბამისად რიგ ნაწილში დამოუკიდებლობა, ზოგადად საერთოდ დამოუკიდებლობა ეკონომიკურ ურთიერთობაში შეუძლებელია, საერთოდ სწორია ღია ეკონომიკის განვითარება. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ საჭიროება, როგორც ვთქვით, რაღაცა საქონელი საქართველოს აქვს, მაგრამ რაღაცა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში მოთხოვნა და მიწოდება უნდა დაკმაყოფილდეს. ეს არის ბუნებრივი კანონზომიერება და ბუნებრივ კანონზომიერებას ჩვენ ვერ შევცვლით. აი სწორედ ღმერთის ახმა აქედან გამოდის. ჩვენ ვთქვით, რომ ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებამ ჩამოაყალიბა რიგი პროცესებიდან, ესე იგი მითოსური აზროვნება, ეკონომიკური აზროვნება
უკაცრავად ფილოსოფიისა რელიგიური აზროვნება და ჩამოაყალიბა ფილოსოფიური აზროვნება. აი სწორედ ამიტომ არის ფსალმუნში ნათქვამი, რომ ყველაფერი კარგად რომ გავანალიზოთ, ღმერთის შეცნობაშიც კი აუცილებელია სწორი ხედვა, მეცნიერული აზროვნება. და ამიტომ ფსალმუნში, ქართულ ფსალმუნში წერია ასეთი რამ: უგალობოთ ღმერთსა მეცნიერებით. ორიგინალში თუ ასე მივიჩნევთ ძველი თაღლიცხვის მე-6-მე-5 საუკუნის ებრაულ ტექსტებს, ეს სიტყვა დაახლოებით შემეცნებას, გაანალიზებას და შესაბამისად სწორ ხედვას წარმოადგენს და ამის ანალიზი ჩვენ ძალიან ნაშრომში გავაკეთეთ სწორედ აი მეცნიერების აღქმა როგორია. აი ეს არის სწორი ხედვა, სწორი მსჯელობა ინტერდისციპლინარული საშუალებით. ჩვენ მრავალი გადაცემა ჩავწერეთ, როგორ ვთქვით, 3 წლის განმავლობაში, ასევე სხვა ტელევიზიებში, ტელევიზია დრო, რომელიც დღეს სამეფო არხია და მათ მადლობას ვეუბნები, ტელევიზია Georgia Times და მათ საკმაოდ ბევრჯერ ჩვენს კვლევებს დაუთმეს ადგილი და ყველა იმ ტელევიზია იმედს, ტელევიზია პირველ არხს საქართველოს მაუწყებლობას 2006 წელს ქონდა ჩვენს შესახებ რამდენჯერმე და იმედის ტელევიზიაში ბევრჯერ გაჟღერდა. მოკლედ, ძვირფასო ქართველებო, რაზეც ჩვენ ახლა აქ საუბრობთ, ეს არის თქვენთვის მარტივად მოწოდებული ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს უკან ჭირდება შესაბამისი მასალის გააზრება და ვეფუძნებით ამ მასალებს და ასე სკრუპულოზურად, როგორც მათემატიკური სიზუსტით ვსწავლობთ ამ დეტალებს. ვისაც ეს ასე თუ ისე შეუძლია წარმოიდგინოს, თქვენ შეგიძლიათ YouTube-ს არხზე ძველი გადაცემები ნახოთ მიყოლებით და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე მიადევნოს თვალი გია კვაშილავას სახელით არის YouTube და ასევე Facebook გვერდზე. და განსაკუთრებით უნდა ვთქვათ, რომ ფაზისის აკადემია სწორედ იმიტომ ყალიბდება ფოთში, რადგანაც ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებამ გამოიწვია განათლების და მეცნიერების განვითარება და ამიტომ უნდა შექმნილიყო სასწავლებელი, უმაღლესი სასწავლებელი და ჩვენ ვიცით თემისტიოცის ოფიციალური სიტყვიდან დაახლოებით 355 წელს მან შეისწავლა ფილოსოფია. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ შემდეგ ტელეგადაცემაში ვისაუბრებთ ფაზისის აკადემიის დაფუძნებაზე და რა მიზეზებმა წარმოგვიდგინა ასეთი სახით ანტიკურ ხანაში და შემდეგ ჩვენ ვიცით რომ 1974 წელს ფაზისის აკადემია საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ხელმძღვანელობით ძირითადად აკადემიკოსების ხელდასმით მათი სადაფუძნებლო კრების მონაწილეობით იქნა აღდგენილი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას და მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერად.